ახალეს კადრები აქ მუშაობდა 15 წელი როგორც კი კი ის იყო დეპენკის უფროსი ლადო ლადო ყველაზე ნაბიჭვარი ადამიანი იყო ეგა რო იცოდეთ აბარა ყველა აწამებდა მაგრამ ეგ იღებდა ეგ აწამებდა და ვინც დაიჭირეთ ყველა მაგარი კაცი ჭამიები დაიჭირეთ მაგრამ ეგ გაიქცა კაი ვინ არა წამებდა ვინ არა ჩანდა უბრალოდ ორი მაგის ნაწამი ხალხი 1,300,000 აქვს